დიდია თუ მარტო ძალიან დიდია. დიდია რა, მე რაც მგონია იმასთან შედარებით არის ბევრად დიდი. დაუჯერებლად დიდი. მოიცადე ერთი წუთი. ახდება. აი უყურე, ნახე, დაჭმულია მთელი ხეები და ესეც ახალი ის არის რა. ეტყო რაღაცა ღნის თუ რა შვება, არ ვიცი. შეიძლება ისა, მე მგონი იქით უნდა წავიდე. საერთოდ. იქით, იქით. აი ჩუმად, ჩუმად ყველა დღე. აი, აი. გილოცავთ მომავალ 12-ს. TBC ბანკი 20 წლის.